დღეს მინდა ყველაზე საშიშ სათამაშოზე, დაგუნგულზე გესაუბროთ, რომელიც ისტორიაში მართლაც ერთ-ერთი ყველაზე საშიში სათამაშოა. დიახ, აი ამ არსებას შეუძლია მთელი თქვენი ცხოვრება შეცვალოს. ერთ-ერთი ისტორიის თანახმად, ერთმა ბავშმა ეს სათამაშო იყიდა. მისმა გამყიდველმა მკაცრად გააფრთხილა, რომ როცა ამ სათამაშოთი ითამაშებდა, ოთხჯერ არ გაემეორებინა სიტყვა დაგუნგუ. თუმცა ბავშვი ჯიფრში ჩაუდგა გამყიდველს. სახლში მისვლის შემდეგ ერთი კვირა ძალიან კარგად თამაშობდა მასთან ერთად. თუმცა ერთი კვირის შემდეგ გაახსენდა გამყიდველის ნათქვამი: უცბად, რატომღაც მოუნდა რომ დაგუნგუ ოთხჯერ ეთქვა. და კი ბატონო, თქვა დაგუნგუ, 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 დაგუნ და გაგრძელება ვეღარ მოახერხა, რადგან კედლიდან დაგუნგუს ფიგურამ ხელები გამოყო. კედელი ერთგვარად გამოწია. მიუხედავად იმისა, რომ კედელი აგურის იყო, ბავშვი კედელში შეისრუტა და გაქრა. მას შემდეგ ის კონკრეტული ბავშვი არავის უნახავს. ხოლო დაგუნგუ დღემდე ერთ-ერთ ყველაზე საშიშ სათამაშოდაა მიჩნეული.